მოგესალმებით, ეს აგროსიახლეებია და როგორც ყოველთვის მე ჟურნალისტი ბელა გელაშვილი აგროსიახლეების გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა, გიყვებით ყველაფერს, რაც აგროს და გარემოს ეხება. საუბრობთ აგრარულ ტენდენციებზეც და ზოგადად სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზეც, რაც ჯამში სოფლების და რეგიონების განვითარების წინაპირობაა. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. კლიმატოლოგები სტიქიების გახშირებას ექსტრემალურ ტემპერატურას პროგნოზირებენ. საქართველოს საკუთარი სატელიტური სისტემა დღემდე არ აქვს. რაც სპეციალისტების შეფასებით, პროგნოზს კიდევ უფრო გაართულებს. არადა კლიმატის ცვლილებისთვის დამახასიათებელი ტემპერატურები უკვე სახეზეა. თუ გლობალური დათბობის საშუალო დონე 1,5 გრადუსია, ჩვენთან 2 გრადუსამდეა. რა განაპირობებს საშუალოზე მაღალ ტემპერატურულ ზრდას საქართველოში და რას ნიშნავს ეს? რაში გამოიხატება და რამდენად საშიშია, თუნდაც 1 ან 2 გრადუსიანი ტემპერატურული ცვლილება. დეტალები აგროსიახლეებში. სოფლიოში საშუალო ტემპერატურა 1,5 გრადუსით არის მომატებული. საქართველოში კი 2 გრადუსამდეა ასული. უფრო კონკრეტულად, გრადუსით და 7 ერთეულით. საგანგაშოდ ჩვენი მაჩვენებელი არ არის მიჩნეული, თუმცა სპეციალისტები ხაზს უსვამენ, რომ არის ძალიან საყურადღებო, რადგან არის რეალური რისკი, რომ ტემპერატურა გაიზარდოს. მით უფრო რომ 2022-23 წლებში ქვეყანაში მაღალი ტემპერატურა იყო დაფიქსირებული. მოქალაქეები, რომლებიც გლობალური დათბობით წარმოშობილი პრობლემების ჯაჭვს არ იცნობენ, ვერც კი აცნობიერებენ, რა რისკი შეიძლება იყოს 1 ან 2 გრადუსით ტემპერატურის მატება. ამიტომ სანამ ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე ქვეყნის წინაშე ამ მხრივ არსებულ ამოცანებსა და გამოწვევებზე დავიწყებ საუბარს, სპეციალისტები აგიხსნიან, რატომ და რა მხრივ შეიძლება გახდეს დიდი თავსატეხი ქვეყნისთვის, რომელსაც პრობლემები ისედაც არაკლია ტემპერატურის სულ რაღაც 1 ან 2 გრადუსით მატება. როგორც საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების თავმჯდომარე ნინო ჩხობაძე გვეუბნება, ექსტრემალური ტემპერატურა საქართველოსთვის უცხო არასდროს ყოფილა, მაგრამ ის, რაც ახლა სპეციალისტებს აშფოთებთ და მათთვის განგაშის ზარს ცემს, არის ის, რომ მათი მიჯრითი ხანგრძლივობა არის გაზრდილი. თანაც ღამით და დღისით ტემპერატურული სხვაობა ძალიან მცირეა, რაც ნორმალური არ არის და რაც ადამიანების ჯანმრთელობისთვისაც პრობლემაა და ინფრასტრუქტურისთვისაც ასევე. პრობლემაა ექსტრემალურად დაბალი ტემპერატურაც. ეს არის ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს მთელ მსოფლიოში და არის პრობლემატური და გარკვეულად კონფიგურაცია, სადაც გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ქვეყნის იქედან გამომდინარე არის 2-მდე არა 1 და 7 არა ესე მერყევებს ესე ვთქვათ რაც ბოლო შეტყობინებით გაიყვა მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ არ იქნება მატება შეიძლება აი ბოლო მე-5 შეტყობინებამ სხვა რაღაცა გვიჩვენოს კიდე დამატებით იმიტომ რომ ცვლილებები არის თქვენ იცით რომ 2 წლის განმავლობაში ჩვენ წელს არ გქონია მაგრამ წინა წლებში ქონდა ძალიან მაღალი ექსტრემალური ტემპერატურები და ამან გამოიწვია გარკვეულად ესე ვთქვათ მატების ტენდენცია 45 გრადუსი და 50 გრადუსამდე 45 გრადუსი მაგალითად ყოფილა ტემპერატურები მე-20 საუკუნეშიც კი რაღაცა ერთჯერადი რა ერთხელ წელიწადში შეიძლება უცებ ავარდნილიყოთ მაღალი ტემპერატურა 40-მდე მისულიყო 41-მდე მისულიყო 40-მდე ანუ ამას ქვია ექსტრემალური ტემპერატურა ჩვენთან ბოლო პერიოდში ფიქსირდება ექსტრემალური ტემპერატურები, მაგრამ მათი ხანგრძლივობა, ანუ ერთი დღით კი არ შემოიფარგლება, არამედ ერთი კვირა, 2 კვირა, 3 კვირა და გაუსაძლისი არის. თან ღამის და დღის ტემპერატურები ორივე მაღალია. ყოფილა ისეთი შემთხვევაც კი რამდენიმე 2 წლის წინ, როცა ღამე იყო 36 გრადუსი და 40-მდე ადიოდა დღე. ანუ როცა აი ესეთი ძალიან მაღალი ტემპერატურა უჭირავს, ეს არის ექსტრემალური. მეორე მომენტი არის ექსტრემალური ტემპერატურის დაბალ ნიშნულზე დაცემა, ანუ ესეც კი პრობლემატურია, როცა ძალიან დაბალია. იცით თქვენ რამდენიმე წლის წინ ხალხიც კი გაგვეყინა სახლებში, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ძალიან დაეცა ტემპერატურა, უცებ ჩამოვიდა -7 გრადუსამდე. ჰაერის ტემპერატურის მატებით შექმნილი დისკომფორტი მხოლოდ ის არ გახლავთ, რომ ადამიანებს არანორმალურად გვცხელა ზაფხულში. დედამიწის
დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის გეოგრაფიის დეპარტამენტის უფროსი ლაშა სულხიშვილი. გვიხსნის, რომ დნება მყინვარები, დიდდება მდინარეები და სახეზეა წყალმოვარდნები, თუმცა აღმოჩნდა, რომ ესეც ყველაფერი არაა. ჰაერი მეტ ტენსი ინარჩუნებს, რის გამოც იზრდება წვიმის ინტენსივობა. აი რა საფრთხე შეიძლება ეს იყოს? ამის გაანალიზება უმარტივესად შეგვიძლია 2015 წელს 13 ივნის თბილისში ვერეს ხეობაში მომხდარი ტრაგედიის მაგალითზე. ხო, ეს რამდენიმე ერთეული გრადუსი ერთი შეხედვით ძალიან მცირე ჩანს და ადამიანმა შეიძლება იფიქროს, რომ რა მოხდა ეხლა 1.5 გრადუსი, 2 გრადუსი, მაგრამ სინამდვილეში ეს არის საშუალო მატება, მრავალწლიურთან შედარებით და საკმაოდ ბევრია და ეს არ ნიშნავს, რომ აი ადამიანი ჰაერის ტემპერატურა გაიზარდა და აი დაგვრცხება ზაფხულში, ხო, ესე მარტივად არ არის საქმე. საქმე არის იმაში, რომ ჰაერის ტემპერატურის ზრდა განაპირობებს არა მარტო თოვლის უფრო სწრაფ ტემპში დნობას და მყინვარების დნობას და უკან დახევას, არამედ თვითონ ჰაერის თვისებებს. მისკილ ჰაერს შეუძლია უფრო მეტი ტენის დატევა, რაც თავის მხრივ ნიშნავს, რომ წვიმის ინტენსივობა იზრდება. ეს ჩვენ რამდენიმე მაგალითის შემთხვევაში ვნახეთ საქართველოში, რამაც მაგალითად გამოიწვია 15 წლის 13 ივნისის ტრაგედია და სხვა სტიქიები და ტრაგედიები. არც ეს არ არის ყველაფერი. ჩვენი ზონისთვის დღემდე -7-დან +40 გრადუსამდე ტემპერატურა იყო მიჩნეული ნორმად და შესაბამისად ყველა ტიპის ინფრასტრუქტურა ქვეყანაში ამ ტემპერატურაზე არის გათვლილი. როგორც კი ტემპერატურა ამ ზღვარს გადასცდება, ინფრასტრუქტურა მწყობრიდან გამოდის. ადამიანებს პრობლემები ექნებათ ყოფით დონეზე. ამიტომაა ტემპერატურის მუდმივი მონიტორინგი აუცილებელი, რომ მშენებლობა ახალი სტანდარტის მიხედვით წავიდეს ქვეყანაში. ჩვენი ზონა გათვლილი არის, ჩვენი ინფრასტრუქტურა მთლიანად არის გათვლილი საშუალოდ -7-დან სადღაც 40 გრადუსამდე. როგორც კი ტემპერატურა ადის ზემოთ ან ჩამოდის უფრო ქვემოთ, მაგ შემთხვევაში შენი ინფრასტრუქტურა, წყალგაყვანილობა, გაზის გაყვანილობა, რომელიც აღარ არის ამაზე გათვლილი, ან სკდება, ან უფუჭდებათ, ან საერთოდ ვეღარ ფუნქციონირებს რეალურად. ანუ ეს შემთხვევებიც გქონია ჩვენ თბილისშიც და სხვა ქალაქებში, როცა ბევრი იძახის, რომ აი ქვაბი გამისკდა, გამეყინა, ან რაღაცა მოხდა. აი ეს არის ის გამოვლინება, რაც არის სახიფათო, იმიტომ რომ როცა ინფრასტრუქტურა ამისთვის არ არის მზად, როცა შენ ზუსტად სტანდარტი არ აქვს დაცული, რომ ტემპერატურები იცვლება, მაგ დროს შეიძლება რაღაცის ნაკლებობა გაგიჩნდეს, ან წყალმომარაგება გაგიჩერდეს, ან გაზის მომარაგება გაგიჩერდეს, გაჟონვები დაიწყოს, აფეთქებები და ასე შემდეგ. აი ყველაფერი ეს, ანუ გამოდის მწყობრიდან ინფრასტრუქტურა, რომელიც იყო გათვლილი რაღაცა ზონაზე, ანუ მას ჰქონდა თავისი საზღვრები და როცა ექსტრემალური ტემპერატურა ან უფრო ხანგრძლივად ერთჯერაც უძლებს, მაგრამ თუ ეს ხანგრძლივია, მაგ შემთხვევაში იწყება უკვე ინფრასტრუქტურული პრობლემები, ანუ ვერ ხდება ან წყლის მიწოდება, ან გაზის მიწოდება, ან რაღაცა ხდება. აი ეს ამიტომ არის საფრთხის მატარებელი. ამიტომ როცა საუბრობენ და რატომ აქვს მნიშვნელობა რამდენ გრადუსზე ვიჭერთ, ასე ვთქვათ, საშუალო ტემპერატურას, იმიტომ რომ უკვე მშენებლებმა, რომლებიც ახალ სახლებს გეგმავენ ან რაღაცა, უნდა გაითვალისწინონ უკვე ექსტრემალურ ტემპერატურებთან შემგუებლობა რაღაცისა, იმიტომ რომ ადამიანი სხვანაირად ვერ იცოცხლებს ამ ტერიტორიაზე და მათ პრობლემა. ტემპერატურის მატება სასურსათო უსაფრთხოებისთვისაც კი საფრთხეა, რადგან სოფლის მეურნეობა, რომელიც საკვები პროდუქტების წარმომქმნელი ერთადერთი სფეროა, პირდაპირ არის დამოკიდებული ამინდზე, კლიმატზე. მართალია, არც ერთ ქვეყანას კლიმატის ცვლილების შეჩერება არ შეუძლია, თუმცა შერბილება, მასშტაბის შეცვლა სრულიად შესაძლებელია. სხვადასხვა გარემოსდაცვითი და კლიმატგონივრული აქტივობებით, რომლის პარალელურად, როგორც სპეციალისტები გვეუბნებიან, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხდება ახალ კლიმატთან ადაპტაცია. სხვა შორის კლიმატის სულ იცვლებოდა უბრალოდ ახლა ბოლო ათწლეულში. მისი ტემპი საგრძნობლად არის დაჩქარებული და ამიტომაც არის აუცილებელი ახალ კლიმატურ რეალობაზე მორგება, ადაპტაცია, რომ ეს ნაკლებად დამაზარალებელი იყოს ყველა ასპექტში.
აპლიკაცია შეიძლება ამას დაუკავშიროთ ასევე სოფლის მეურნეობაში სასოფლო ასე ვთქვათ ჭყალებში კლიმატის ცვლილება რაც ნებისმიერ ფერმერს რომ გითხოთ ალბათ მეტეოროლოგზე და კლიმატოლოგზე უკეთ ახსნის ბოლო წლებში რა ცვლილებებს აკვირდება მის მეურნეობაში როგორ იზრდება მაგალითად გვალვიანი დღეების რაოდენობა ზოგიერთ რეგიონში ხომარა ართმევს ხომარი იზრდება მის მიწებზე უნიადაგო ანუ გაუდაბნოება ხო არ მიმდინარეობს სეტყვების შემთხვევები წლის განმავლობაში ხომ არ გაიზარდა სეზონი ხო არ შეიცვალა ამას ყველაფერს ფერმერები ძალიან კარგად აკვირდებიან უბრალოდ საქმე იმაშია რომ ასეთი ტიპის კლიმატის ცვლილების შერბილება ან მასშტაბების შეცვლა ჩვენ არ შეგვიძლია შეიძლება არ შეაჩეროს კლიმატის ცვლილება მაგრამ შეანელოს დიდმა ეკონომიკებმა ჩინეთის შემთხვევაში ან შტატების შემთხვევაში მაგრამ სამაგიეროდ რაც ჩვენნაირ ქვეყნებს შეუძლიათ ეს არის ადაპტაცია ეს არის ახალ რეალობასთან წინასწარ მორგება იმიტომ რომ ამ კლიმატის ცვლილებებზე არსებობს სცენარები და ეხლა რასაც უყურებთ ეს სცენარები მართლება ანუ წინასწარ არის ცნობილი რა მოხდება და რადგან წინასწარ არის ცნობილი რა მოხდება შესაბამისად წინასწარ შეიძლება დაიგეგმოს ადაპტაციების გეგმები ეს შეიძლება იყოს გასახლების არეალების სწორი დაგეგმვა შეიძლება იყოს მონიტორინგის სისტემების განვითარება ადრეული შეტყობინების ან სხვა ტიპის სისტემების საგანმანათლებლო მიმართულებით ამ დარგში ახალი პროფესიონალების მომზადება ოღონდ თანამედროვე ცოდნით იმისთვის რომ ცხადია რომ კლიმატი შეიცვლება ეხლა კლიმატი მუდმივად იცვლება განსხვავება ეხლა ის არის რომ უფრო სწრაფად იცვლება ვიდრე ადამიანის გარეშე შეიცვლება და ამ ცვლილებებს დახვდეს კადრი რომელმაც იცის როგორ დაგეგმოს ახალი საქმიანობა კლიმატის ცვლილება საქართველოს იმაზეც დაეთყო რომ ენერგიის მოხმარების მასშტაბი და დრო არის სრულიად სახეშეცვლილი. მოხმარებაა გაზრდილი და სეზონი წანაცვლებული. თუ აქამდე მეტ ენერგიას ზამთარში მოვიხმარდით, ახლა პიკური მოხმარება ზაფხულზეც გადავიდა, რადგან გაუსაძლისი სიცხეების გამო კონდენსირების გაგრილების გარეშე ცხოვრება ფაქტობრივად წარმოუდგენელი ხდება. ანუ ქვეყანას ენერგიის მოხმარების ორი პიკური პერიოდი გაუჩნდა. შესაბამისად, ენერგეტიკის სექტორი გამომუშავებიდან დაწყებული, მიმწოდებელი და გამანაწილებელი ინფრასტრუქტურით დამთავრებული, სულ სხვა დატვირთით არის ასამუშავებელი. ეს კი ასე ადვილი არ არის, მოითხოვს დიდფულად რესურსს, პროფესიონალიზმს და დროს, რაც სამწუხაროდ კლიმატის ცვლილების დაჩქარებული ტემპის გამო ხშირად ქვეყნებს არ აქვს. ამ კონტექსტში საქართველოს ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად მოსაგვარებელი აქვს ძველი ბინების ენერგოეფექტურობის საკითხიც. ეს მაღალი ტემპერატურები და ან ძალიან დაბალი ტემპერატურები პრობლემას ქმნის მაგალითად ისეც რასაც ქვია კონდიცირებას, ანუ პიკური ენერგიის მოხმარებისა თუ მანამდე საქართველოში იყო ყოველთვის რომ ვამბობდით რომ პიკები, ანუ მოხმარება ელექტროენერგიის ხდება ძირითადად ზამთრის პერიოდში მაღალი ტემპერატურების, დაბალი ტემპერატურების შედეგად, პირიქული მოხმარება ელექტროენერგიას გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩვენ დღეს გაგვიჩნდა მეორე პიკი ანუ როცა ზაფხულში ხალხი კონდიციონერებს თავს და იწყება პიკური მოხმარება ელექტროენერგიის იმიტომ რომ დატვირთვა ამ შემთხვევაში უფრო მეტი ამიტომ ორჯერა გვაქვს უკვე წელიწადში გამოყენება აი ამ სიტუაციისა და ეს არის პრობლემატური თემა ამიტომ როცა ვლაპარაკობთ რომ გარემოს დაცვა როცა ამბობს ანუ როცა კლიმატოლოგები გვეუბნებიან ან მეტეოროლოგები რომ მოსალოდნელია რაღაცა გრადაციები ანუ მეტეოპირობები იცვლება ამ შემთხვევაში ჩვენ ინფრასტრუქტურა უნდა მოვამზადოთ ამისთვის აი ეს არის პრობლემა მაგალითისთვის კანონი რომელიც ეხება ენერგოეფექტურობას და დათბუნებას და რაღაცას რეალურად არის განსახორციელებელი დღეს ანუ მექანიზმები არ არის ბოლომდე ჩართული ყველგან განვახორციელოთ არსებობს ძველი შენობები რომელიც უნდა დაექვემდებაროს დათბუნების სისტემებს იმიტომ რომ სხვა გამოსავალი აღარ არის ეს ხალხი საკმაოდ ანუ რასაც გამოიმუშავებს სითბოს ოჯახში ეს ნიავდება ჰაერში და აღარ არის დათბუნების სისტემა არ მუშაობს როგორიც იყო
იმიტომ რომ არ იყო ამის საჭიროება, მაგრამ ეს არის ძველი 40 წლის, 50 წლის სახლები, რომელიც მოითხოვენ გადახედვას და ან მთლიანად რეკონსტრუქციას. კლიმატის ცვლილებას თამაშის ახალი წესები შემოაქვს სოფლის მეურნეობაში და ფერმერებს ბიზნეს მენეჯმენტში მათი გათვალისწინება უწევთ. ფერმერები ამისთვის მზად არიან, თუმცა როგორც ლაშა სუხიშვილი ამბობს, სახელმწიფო ჯერ მათ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. როგორც სუხიშვილი გვეუბნება, ქვეყანაში მოქმედი მეტეოსადგურების მონაცემების საჯაროობის და ხელმისაწვდომობის პრობლემა არის და ეს ფაქტორი, ეს პრობლემა არის მოსაგვარებელი. ფერმერს კი შეუძლია ის გამოითხოვოს, თუმცა სანამ ინფორმაციას მიიღებს, დრო იკარგება და მიღებული ინფორმაცია რეალურად მას აგროაქტივობის დასაგეგმად ვეღარ გამოადგება ხოლმე. ცხადია, ისიც ცხადია, რომ რაღაც ტრადიციული მიდგომები შეიცვლება, ტრადიციული კულტურები შეიძლება შეიცვალოს კონკრეტულ რეგიონებში, რომელი რეგიონიც ადრე იყო წარმოდგენილი როგორც საშუალო ნალექიანი რეგიონი, დღეს შეიძლება ის გახდეს ნალექ დეფიციტური, თუმცა გაიზარდოს ერთეულოვან შემთხვევებში წვიმის ინტენსივობა, ხო? ეხლა ეს ნიშნავს, რომ იგივე კულტურები შეიძლება ვეღარ მოიყვანოს ფერმერმა, მაგრამ სხვა კულტურებით ჩაანაცვლოს, მაგრამ ეს წინას არ უნდა იყოს განსაზღვრული იმისთვის, რომ იგივე სხვადასხვა სახის პრობლემების წინაშე არ დავდგეთ მომავალში. რასაც ყველაზე კარგად ვხედავ, ეს არის ფერმერებიდან წამოსული მოთხოვნა და მათი მზაობა, რომ ოღონდ იყოს რაიმე საშუალება და ისინი მზად არიან ადაპტირდნენ. პერიოდულად მოდის ხოლმე თხოვნა, რომ მათ სურთ გარკვეული აგრომეტეოროლოგიური სადგურის დაყენება, მაგალითისთვის მომხავს უბრალოდ მათ საკადასტრო ერთეულზე, მათ სურთ გარკვეული კულტურების ჩანაცვლება, ნიადაგის შესახებ მონაცემების მიღება. ანუ ფერმერების მხრიდან არის მზაობა და არის სურვილი, რომ უფრო მეტად აღიჭურვონ და უფრო მეტი ინფორმაციით იყვნენ შეიარაღებულები მომავალი ცვლილებების მიმართაც თუნდაც, თუმცა ამ მოთხოვნას ქვეყანა ვერ ვაკმაყოფილებთ, იმიტომ რომ შეიძლება კი ხა ერთეულმა ფერმერმა ერთი მეტეოსადგური დააყენოს თავის საკუთარ ტერიტორიაზე, მაგრამ ეს მას ვერ მიცემს სრულ სპექტრს იმ სერვისებისა, რაც მას სჭირდება. რასაც ბოლო წლებში ვაკვირდებით, ყენდება მეტეოსადგურებით, მაგალითად ყენდება მდინარეებზე ჰიდროლოგიური მონიტორინგის სენსორებიც, მაგრამ ეს მონაცემები როგორც ჩანს არ არის ღია. იმიტომ რომ ფერმერები საბოლოო ჯამში მაინც იმას აწყდებიან, რომ კი აყენია მეტეოსადგური, მაგრამ რა მონაცემებს იწერს ეს მეტეოსადგური მათ არ იციან. საბოლოო ჯამში რაღაც 7 დევის მოკვლის შემდეგ ალბათ შეუძლიათ მათ რომ მიიღონ ეს მონაცემები, მაგრამ ეს არ არის რეალურ დროში. მაგალითად, ღამით იქნება თუ არა მათ ტერიტორიაზე წაყინვა, ან გამთენისას იქნება თუ არა წაყინვა, ამას ვერ გაიგებენ. ხო, აი რომ წარმოედგინოთ ახლა რეალურად როგორ ოპერირებენ ფერმერები, ეს არის იგივე რომ თვითმფრინავის პილოტმა თვითმფრინავი მართოს აერონავიგაციის გარეშე. აი დაახლოებით ასე უწევთ საქართველოში ფერმერებს ოპერირება, იმიტომ რომ მათ არ აქვთ ნავიგაციის მონაცემები. აქ მინდა გაგახსენოთ, რომ სოფლის განვითარების სააგენტო UNDP-სთან ერთად ორ საპილოტო რეგიონში, ქართლსა და კახეთში, მეტეოსადგურების პროგრამას ამზადებს. მეტეოსადგურებიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე მეურნეები მიიღებენ აგრონომისგან რჩევებს, როგორ უნდა მოუარონ ბაღს და რაც მთავარია, ეს მოხდება სრულად უსასყიდლოდ. ამისთვის ფერმერს მოეთხოვა მხოლოდ იმ აპლიკაციაში დარეგისტრირება, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში უნდა ამუშავდეს. ამ მხრივ დაინტერესებას სხვათა შორის ისრაელის მხარეც გამოთქვამს. პლატფორმას ქვია JEXA, რომელზეც რეგისტრაცია იქნება უფასო, საკმაოდ საინტერესოა გეთანხმებით, ბელა და მგონია, რომ ეს არის ზოგადად სოფლის მეურნეობაში ერთგვარი მომავალი და თუ არ გადავედით ამ სისტემაზე, უფრო მეტ ზიანს მივაყენებთ ბუნებას. ამიტომ შეუძლიათ დღევანდელ დღეს გვაქვს კახეთისა და შიდა ქართლზე მხოლოდ, თუმცა დაინტერესება ვინაიდან ძალიან მაღალია როგორც ფერმერების მხრიდან, ასევე თვითონ დონორი ორგანიზაციის მხრიდან. ვფიქრობთ, რომ გაფართოვდება ეს პროგრამა, ეს მეტეოსადგურები გადმოეცემა სააგენტოს და სააგენტოს დამონტაჟებული, სადაც ექნება 5 კილომეტრის რადიუსით, შესაძლებელია, რომ მივცეთ ჩვენს ფერმერებს ინფორმაცია მოსალოდნელ
სტიქიურ მოვლენებზე და ამ მოსალოდნელ სტიქიურ მოვლენებთან ერთად თუ როგორ უნდა მოუარონ საკუთარ ბაღებს. აქედან გამომდინარე და სრულიად უფასოდ იქნება, რაც თავარია, ბელა ეს ყველაფერი. იცით თქვენ, რომ მეტეოსადგურების შეძენა თვითონ საკუთარი სახსრებითაც შეუძლიათ ფერმერებს, თუმცა მეტეოსადგურებს რომ შეიძენენ, მე ამის წაკითხვის საშუალებაც უნდა გქონდეთ, ცოდნა უნდა გქონდეთ და ამ ცოდნას ჩვენ, ასე ვთქვათ, უფასოდ გადავხდებით. იქ, სადაც აგრონომები ეყოლებათ დაკონტრაქტებული და აგრონომებს უხდიან ფულს ამ მეტეოსადგურებიდან მიღებული ინფორმაციის წაკითხვაზე და შემდგომ უკვე ღონისძიებებში გადატანაზე, ჩვენ უკვე წინასწარ შემოსშავებული გვაქვს სამეცნიერო კვლევით ცენტრთან ერთად გარკვეული პროტოკოლები თუ როგორ უნდა მოიქცნენ და რა თქმა უნდა ეს არ იქნება მითითება, ეს იქნება უბრალოდ რჩევა. აქ ალბათ ისიც უნდა ვთქვათ, რომ შიდა თუ გარე პოლიტიკური დაძაბულობის ფონზე დონორების ასეთი სარგებლიანობა ჩვენი სოფლის მეურნეობისთვის რამდენად განგრძობადი იქნება, ამაზე აგროექსპერტები და გარემოს დამცველები დიდ კითხვის ნიშნებს სვამენ, თუმცა ის, რაც დანამდვილებით იციან, არის ის, რომ გრძელვადიანი პროგნოზების გაკეთება იმ ქვეყნებსაც კი უჭირთ დღესდღეობით, სადაც გამართული სისტემაა და ჩვენზე ბევრად ნაკლები პრობლემები აქვთ. ნინო ჩხობაძეს მაგალითად მოჰყავს ესპანეთის ბოლოდროინდელი წყალდიდობა, სადაც დღემდე ვერ ხსნიან, რა მოხდა და რატომ მოხდა. ნინო ჩხობაძე ამტკიცებს, რომ ეჭუგარეშია გვექნება მაგალითად უფრო მეტი ქარიშხლები და კარბორბლები, თუმცა იმის გამო, რომ ჩვენ დღემდე არ გვაქვს ჩვენი სატელიტური სისტემა, საიდანაც პირდაპირ მივიღებთ ინფორმაციას, ერთდღიანი ამიდის ზუსტი პროგნოზის გაკეთებაც კი გაგვიჭირდება. ამიტომ ჩხობაძე დარწმუნებულია, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად სერიოზული თანხის ინვესტირება აუცილებელია. დღეს საქართველოს გააჩნია კავშირები ამ სატელიტებთან მიმართებაში, რამდენიმე სატელიტი მე ვიცი, რომ ეხმარება საქართველოს მეტეოროლოგიას, რომ მიიღონ ინფორმაციები. ეს დიდი ხანია დაწყებულია და არსებობს, უბრალოდ ძალიან ბევრ შემთხვევაში მარტო სატელიტი არ შველის, ანუ ჩვენ რო ყავდეს ჩვენი სატელიტი რო გქონდეს, იქნებოდა უფრო იაფი, ვიდრე ახლა არის და მნიშვნელოვანია აგრეთვე ზედაპირული დაკვირვება, რომელიც არის მონიტორინგი, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომელიც აკორექტირებს იმ მონაცემებს, რა მონაცემებსაც გვაძლევს სატელიტური სურათი. ამიტომაც, როცა ვამბობთ მონიტორინგზე და წვდომას სატელიტთან, მე ვახსენებ, რომ გქონდეს ჩვენი სატელიტი არ იქნებოდა ურიგო, იმიტომ რომ ეს უფრო გააძლიერებს ქვეყანას ამ შემთხვევაში და ეს იქნება ჩვენი კონკრეტულად ახლა მეზობელ აზერბაიჯანს გააჩნია ესეთი სატელიტი. ბევრი დანარჩენები არის დამოკიდებული სხვა სატელიტებზე, ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცი რომ მეტეო ფრანსისთანაც გვეხმარებოდნენ და სხვა სატელიტებზეც იყო წვდომა ჩვენი სისტემების, მაგრამ კარგი იქნება რომ ჩვენი საკუთარი გქონდეს, იმიტომ რომ ეს უფრო დამოუკიდებელს და უფრო ძლიერად, უფრო სწორს, ანუ სწორ მონაცემებს გვაქვს. თუმცა იქვე აღვნიშნე მე, რომ ყველა მეტეოროლოგს ზოგადად მთელ მსოფლიოში ძალიან უჭირს გრძელვადიანი პროგნოზების გაკეთება, იმდენად რთული პროცესები მიმდინარეობს ახლა ატმოსფეროში და სტრატოსფეროში, იმდენად რთულად არის, ასე ვთქვათ, რომ გრძელვადიანი პროგნოზების გაკეთება ძალიან პრობლემატური გახდა. თუმცა გეუბნებით, ახალი ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად მიდის, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ სურათების მიღება სატელიტიდან უფრო მეტით და მეტის, იმიტომ რომ მარტო მიღება არ არის, მე გაშიფროც უნდა ვიცოდეთ ამის ყველაფრის, ანუ ყველაფერი ერთად არის, ანუ გჭირდება ძალიან ძლიერი სამსახურები, პრობლემას ცოტა უფრო სხვაგვარად ხედავს ლაშა სუხიშვილი. მისი თქმით, სატელიტური მონაცემების რამდენიმე წყარო არსებობს და მათი დაჯამებისა და ინტეგრირების ანალიზის პრობლემა უფრო არსებობს დღეს, ვიდრე სახელმწიფოსგან თავად ამ მონაცემებზე წვდომა. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ზოგიერთ მათგანზე აქვს გარემოს ეროვნულ სააგენტოს
მათ შორის აქვს ცდომა მზა მოდელებზე, საპროგნოზო მოდელებზე, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი საკითხი, რომ არსებობს ესე იგი სატელიტური მონაცემები, არსებობს მეტეოსადგურების ქსელი, არსებობს ჰიდროლოგიური სადგურების ქსელი, ანუ მონაცემების რამდენიმე წყარო არსებობს, რომელიც ერთად რადარული ქსელი, კიდე სახმელეთო რადარული ქსელი, რომელიც ერთად უნდა იყოს ინტეგრირებული და დღეში მრავალჯერადა დაკეთებდეს გადათვლას, ხო? მე რამდენადაც ვიცი, ესე იდეალურად ჯერჯერობით არ არის აწყობილი, ამისკენ მიდიან უკვე ბევრი წელია, მაგრამ როდის მივდნენ ფინიშის ხაზთან არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, ერთი რაც ძალიან წასახაა, ეს არის ისევ მონაცემების ღიაობა. ანუ თუ კი რაიმე მონაცემი შედის, იგივე გარემოს სააგენტოში ეს არის მათი სახელმწიფო ორგანიზაცია, მათია, მაგრამ ეს გაზიარების მომენტი არის საკმაოდ ესე ვთქვათ, დაჩაგრული. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენი გამოცდილებით, როცა მოგვითხოვია მონაცემები, ეს გულისხმობს სტანდარტულად სამუშაო დღეს და საბოლოო ჯამში ან მივიღებთ ამ მონაცემებს, ან მივიღებთ პასუხს, რომ სადგური გათიშული იყო. და ეს მონაცემი არ არსებობს. სინამდვილეში ეს ტექნოლოგიები არის უკვე ციფრული, თითქმის რეალურ დროში შედის მონაცემები და აღარ არის ის, რომ აი შვეიცარიაში შევედა, რომ აი შვეიცარიაში ესეა. შვეიცარიაში კი არა, უკვე ჩვენზე დაბალი განვითარების ქვეყნებში უკვე ჩვეულებრივად ღია მონაცემები ვებგვერდზე იდება, მუდმივად განახლებადია, გადმოწერა შეიძლება, დამუშავება შეიძლება, მაგრამ არა ჩვენთან. კლიმატოლოგები, სეისმოლოგები, გეოლოგები, ჰიდროლოგები ეს ის სპეციალობებია, რომელთა უფრო მეტად მხარდაჭერაც და დასტიმულირებაც აუცილებელია, რადგან როგორც სპეციალისტები ამბობენ, შრომის ბაზარზე დღეს ამ მხრივ კადრების სრული დეფიციტია. განსაკუთრებით ახალგაზრდა კადრების. რო შეადაროთ ახლა რამდენი ადამიანი მიდის ან გეოგრაფიაზე, ან კლიმატოლოგიაზე, ან იმაზე, თქვენ აღმოაჩენთ, რომ უფრო ცოტა ადამიანი სწავლობს ამ მიმართულებებით, ვიდრე იურიდიულზე, ვიდრე სოციოლოგიაზე, ვიდრე ფსიქოლოგიაზე, ვიდრე მედიაზეც უფრო მეტია ხალხი, ვიდრე აი ესეთ სპეციალობები, მესმის რომ ტექნიკური საგნებია, მაგრამ ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ინჟინრების ნაკლებობასაც განვიცდით, ტექნოლოგიების ნაკლებობას განვიცდით, დარგების მიხედვით სპეციალიზაციას განვიცდით, იმიტომ რომ ახალი თაობა არ შემოდის აი ამ უფრო რთულ დარგებში, რომელიც მოითხოვს გარკვეულ ტექნიკურ განათლებას რა. ამიტომ ჩემი აზრით, ახლა ყველაზე მთავარი პრიორიტეტი, რომელიც სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს, ის არის ტექნიკური დარგების განვითარება და გაძლიერება. და ბოლოს, რამდენად საშიშ ზონაშია საქართველოს კლიმატის ცვლილებისა და გლობალური დათბობის მხრივ. როგორც დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის გეოგრაფიის დეპარტამენტის უფროსი გვეუბნება, ეს ყველაზე რთული ზონა არ გახლავთ, თუმცა საკმაოდ რთული ადგილია და სადაც მრავალფეროვანი და მრავალმხრივი პრობლემები იჩენს ხოლმე თავს. ყველაზე საყურადღებო ისაა, რომ მცირე ტერიტორიებიდან გამომდინარე, მაღალ რისკიან ზონებთან მოსახლეობა საკმაოდ ახლოს ცხოვრობს, რაც სტიქიაზე რეაგირების დროს ამცირებს. არ ვართ ყველაზე კატასტროფულ ზონაში. არის ბევრი რეგიონი, სადაც ბევრად მაღალია ზრდის ტემპერატურა, ასე რომ მაგ მხრივ ყველაზე ცუდ ლიგაში არ ვთამაშობთ. თუმცა რა ლიგაში ვთამაშობთ, ეგეც საკმაოდ დიდ პრობლემებს გვიქმნის, თან მრავალფეროვან პრობლემებს გვიქმნის, იმიტომ რომ არა მხოლოდ გაუდაბნოება და ჰიდროლოგიური საფრთხეებთან გვაქვს საქმე, არამედ მყინვარებთან და მუდმივად მზრალ რეგიონებთან გვაქვს საქმე და ამ რელიეფიდან გამომდინარე მოსახლეობა საქართველოში მყინვარებთან და მაღალმთიან ზონასთან საკმაოდ ახლოს ცხოვრობს, ანუ რეაგირების სტიქიაზე რეაგირების დრო მცირეა. ანუ საერთოდ არ გვჭირდება რომ ვიყოთ რაღაც 3 გრადუსიან და მეტ ზონაში ის 1.5 გრადუსიც, რაც ალბათ საშუალოა, საკმაოდ დიდ პრობლემებს გვიქმნის და კიდევ უფრო დიდ შეგვიქმნის სამწუხაროდ. მსოფლიო დიდი ხანია შეთანხმდა დაბალ ემისიურ განვითარებაზე. ამისთვის უპირველეს ამოცანად ადგილობრივი რესურსების ათვისება გამოყენება განისაზღვრა. საქართველოს ემისიების შემცირების საკუთარი ხედვა წარმოადგენს სპეციალურ დოკუმენტში NDC-ში, რომელიც ეკონომიკის ყველა ძირითად სექტორს, მათ შორის ენერგეტიკას, მრეწველობას, ტრანსპორტს, მშენებლობას, სოფლის მეურნეობას, ნარჩენების და ტყის მართვას გულისხმობს. ამით აგროსიახლეები დასრულებულია ყველაფერზე, რაც
ეხება აგროს და გარემოს გიყვებით ჩვენ და რეგულარულად გთავაზობთ მასალებსაც სტატიების, აუდიოს და ვიდეოს სახით ჩვენს Facebook გვერდზე აგროსიახლეები მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩვენი სოციალური ქსელი, მოგძებნეთ და გახდით ჩვენი მიმდევრები Instagram-ზეც და გამოგვიწერეთ YouTube-ზეც. ასევე შეგიძლიათ შემოგთავაზოთ თქვენთვის საინტერესო და აქტუალური თემებიც. მოკლედ ძალიან აქტიურები ვართ ონლაინ და ინტერაქციულები ვართ აუდიტორიასთან. ჩვენი გადაცემის ნახვა კი შეგიძლიათ როგორც აგროგარემოტივისა და მაუწყებლთა ალიანსის წევრი რეგიონული მაუწყებლობის ეთერებით, აგრეთვე ვებგვერდზე აგროგარემოჯი. ერთი კვირით გამშვიდობებით.